პროცურად არასრულები. უნდა ჩააგდებს ხდომას მაშინ, როცა მასაცხო, უნდა დაარემეს ხდომას, როცა მათაცხო. ეს არის თამაში, ეს არის საკრებულობანას თამაში, რომელიც არის სირცული ბორჯობისა. ბატონ ირაკლი რაძანა მე დაგვეთი ამას და ჩვენი მოთხოვნა და იგი არის ის რომ მუნიციპალიტეტის სიტუაცია არის სამშობლოში არის ფუნქციონირებს გამართვა. ნუ არის ხელოვნური წელობა კრიზისის შექმნისა. ნუ არის პოლიტიკური უკაცრავა და მატრაფებობა. ამ ადამიანებს გამგეობის თანამშრომლებს, პროგრამ მერიის თანამშრომლებს, რომელიც მუშაობენ ძალიან ბევრს, ემსახურებიან ჩვენს მოქალაქეებს და უკვე რამოდენიმე თვია არა უღიათ ხელფასს. ეს არის ვანდალიზმი, ეს არის ბნელ 90-იანებში დაბრუნების ცდელობა და ამ თემას პატიჟებული საკრებულოს თავმჯდომარე მდომარე იქნებს თავისი ინტერესებისთვის, იქნებს იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და საზოგადოებას თვითონ დაუმტკიცოს როგორი პატრიოტია. აგერ ნახეთ პლაკატები, სადაც ზაზა ჩაჩანიძე, როდესაც იყო საკრებულოს თავმჯდომარე წინა პერიოდში 2015-2014 წელს, აღებული აქვს გაცილებით მეტი პრემია, ვიდრე რომელიმეს რომელმე საკრებულოს თავმჯდომარეს საქართველოს მასშტაბით. მას გაცილებით მეტი სამივლიდებო არამიზნობრივი ხარჯები აქვს დახარჯული, ვიდრე რომელიმე საქართველოს მასშტაბით. და მას ამავდროულად აქვს წარმომადგენლობითი ხარჯები დახარჯული, იმდენი, რომ არავის რომ არ დაუხარჯოს ბორჯომის ისტორიაში, ბორჯომის მუნიციპალიტეტის ისტორიაში. ჩვენი ერთადერთი მოთხოვნაა